ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? პირდაპირ გეტყვი, რომ ეგვიპტური მითოლოგია არ ვიცი. კაი, გითხრა პასუხი? კი, მითხრა. რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? ორი წამი რამე მინიშნება დევს პირდაპირ. პასუხი გითხარი პირდაპირ. პირდაპირ პასუხი. ხო, რა ქვია მზის ღმერთს? რავი. მზე, რავი, რა ქვია მზის ღმერთს? ბიჭო, არა, რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? ხო, გითხარი პასუხი, რა ქვია მზის ღმერთს? ორი წამი, ძალიან ლოგიკურია ეხა და რაღაც არ არის საერთოდ, რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია? პასუხს გეუბნები, რა ხო და ვერ ხვდები მაგ. ხო და რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს ქვია რა? ანუ რა რატო ქვია მზის ღმერთს? ეგვიპტურ მითოლოგიაში ეგრეა, რა ქვია? მასი არის One Piece-შიც, რომელსაც აქვს 1200 სერია და მზის ღმერთს ქვია ნიკა.